ცხინვალის გუნდი ვარჯიშობდა ხოლმე ავაზაზე. დიდი გუნდი და ბადრე იყო მწვრთნელი რა. და დაყავდა ხოლმე ეს პატარა. ბადრი კვარაცხელია და ამ დროს მე მქონდა 2000 წელში დაბადებულები მყავდა პატარა მოედანზე და ერთი სეტკა გვყოფდა რა. და იქიდან ვხედავდი ამ ბავშვს, ერთხი, ორჯერ როგორ აძლევდა პასს, ბურთები მოქონდა ხოლმე რა, გაიქცევდა კარებში რო ყვა, მოუტანდა, გაუგორებდა ფეხი და მერე დაუძახე ბადრის, მე ვუთხარი, ამ ხელა ბავშვები. ანუ ბადრის მიყავდა თავისი შვილი დიდი გუნდის ვარჯიშზე, რომ იმას გადაგდებული ბურთები მოეტანა და თქვენ ეს დაინახეთ. და მერე დაუძახე ბადრი, მეთქი გამოუშვი მაგ ხელა ბავშვები. აი რომ რაღაც სხვანაირად წაარტყა ის ფეხი. ხო, აი 7-8 წლის ბავშვი იყო და უკვე გამართულად აძლევდა რა ბაჩოკით პასს, ტერფით. ხო და დაუძახე გამოუშვი თქო რა ჩემთან და რა ვათამაშებ რაღაც და აი არ წამოვიდა პირველ იმაზე რა, მორიდებული იყო. მერე მეორეჯერ გავედი რა, ეს ბავშვები დავტოვე, ერთი სეტკა ყოფდა, გავედი, მოვკიდე ხელი, მე ვუთხარი წავიყვან რა. წაიყვანეო. გამოვიყვანე რა და კაი ბავშვები მყავდა ესენი, უკვე ერთი წელი დიდები იყვნენ ამაზე და კარგად აგორავებდნენ რა ბურთს. და დაევას ახლა ამას მოეწონა ეს სიტუაცია და დარჩა რა. დარჩა და დარჩა, მერე აღარ მიდიოდა რა, სულ ჩემთან დედამისს დაყავდა ხოლმე სულ რა. მერე ერთად მოგვიწია მე და ბადრისაც, მერე ცხინვალის გუნდშიც პარალელურად 15 წლამდელები და 17 წლამდელები მიყავდა და ამ ერთთანაც ვარჯიშობ. და მერე დედამისს დაყავდა ერთი ოთხი წელი შეკრებებზეც, იმა ერთი სამჯერ მყავდა შეკრებაზე ცემში, მერე ერთხელ მახსოვს ზღვაზეც მყავდა. ანუ აი რა რითი გამოირჩეოდა? აი როგორც კი გადაიყვანეთ იმ წუთში, აი როგორ აი ვათამაშებდი ამ ბავშვებთან, არავინ თანაბრად თამაშობდა ერთი წელი დიდებთან, ხო? რომლებსაც უკვე პრაქტიკაც მოტეხებდა. თან აი როგორ იცი, რო ვათამაშებდი, რა თამაშები შეჯიბრებებზე, ხო თამაშობდი, ქალაქის ჩემპიონატი იყო, რაღაც ტურნირები იყო. სულ ვათამაშებდი, აი არც ვცვლიდი და ამპლუით, აი სადაც ვათამაშებდი რა, კრაიდან ეხლაც იქ თამაშობს. აი მახსოვს რო თქვენ შეურჩიეთ ეს პოზიცია? ხო და აი მახსოვს რო წაიყვანა დინამომ 12 წლის იყო რო წაიყვანა დინამომ. და როგორ გული მტკიოდა ეხლა იმ ასაკის ბავშვები მეც მყავდა და იმ დინამოსაც ვეთამაშებოდი ხოლმე ეს როცა ყავდა. თავიდან ეხლა ათამაშებდნენ ხან აწუხ, ხან დაცვაში, ხან ის სადაც და თან ცოტას რა. მე ამ დროს ერთი წლიდებში მთელი არც ვცვლიდი რა ვაფშე, ეგრე ვათამაშებდი სულ. თან ისეთი იყო საყვარელი, აი ვაფშე ხმას ვერ გაიგებდი რა, არც ამ ბავშვებთან, ან იმასთან, აი ძალიან წესიერი და მორიდებული ბავშვი იყო. ეხლაც ეგეთია რა. ეხლაც ეგეთი ეტყობა, რომ ეხლაც ეგეთია, ესეთი წესიერი ბიჭი. მოედანზე ეხლა ხო, აი რო უყურებთ, ხო იმის ის აქვს, რომ აი ლიდერია უკვე რა, რამდენი ხანია რაც დაიწყო. და ვიღაცას რაღაცა ეხლა ზოგი არის ყოყლოჩინა, ცოტა ისეთია, რაღაცა შეიძლება ცუდად უთხრას, მაგრამ ეს არა, ხმას.